გამარჯობა, მე ვარ ლიზი წიფურია. სწავლობ აფხაზეთის ნომერ 1 საჯარო სკოლაში, ვარ მე-7 კლასის მოსწავლე და ჩემი ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი არის ინგა ვახანია. ეხლა მე წავიკითხავ იაკობ გოგებაშვილის ერთ-ერთ ნაწარმოებს ხატის მიზეზი. 40 წლის ამბავს მოგახსენებ. ამბავს უტყუარსა, ნამდვილსა, მომხდარსა. 1850 წელი იდგა და ენკენისთვის პირველი იყო. სამი ვარიანელი ურემის საღამოს ჯამსა, გამოსცილდა სოფელს აუჭალასა, რომელიც თბილისის ზემოთ მტკვრის პირას ძევს. ურემებზე ედო ტომრები, სავსე, შვენიერი ვარიანელი ფულითა. ქვილი მეურვეებს მოჰქონდათ თბილისში გასაყიდად. წინა ურმის კოფაზე ესკოპა 7-8 წლის სოფლელი ბავშვი, რომელსაც თუ კარგად დააცქერდებოდით, შეატყობდით, რომ მეტად მგრძნობი არ იყო. ეს პატარა მეხრე ზანტად უნდომრად ერეკებოდა ხარკამებსა, თითქოს წინსვლა სრულად არ უნდაო. ბავშვს აშკარად ემჩნეოდა, რომ თეიპზე არ იყო, მაგრამ მისი ურმული მაინც ხშირად გაისმოდა ჰაერში, სიმღერაში ცხადად გაისმოდა საიდუმლო დარდი. ეს დარდი ხანდახან მატულობდა და ბავშვს პირის სახე ეღრუბლებოდა, ხოლო რაწამს უკან მიიხადებდა თვალს, შეაჩერებდა გამოვლის თებსა და ცასა, ღრუბელი პირის სახიდან გადაერყვებოდა და ცოლობრივი ბავშვური სიხარული ეფინებოდა. კაკო, შეხე, რამდენი ჩირაღდანი გამოჩნდა ქვემოთ, უთხრა ბავშვს და მოხუცმა მეუღლემ, რომელიც ურემს გვერდით მისდევდა და შოლტყს უტყუაშვენებდა წინა ხარებსა. ისო თბილისის სანთლებია და ფარნები. ჩვენს ვარიანტში ხამი ჭრაკით ასად ბრუტავს და ქალაქში კი ხამითაც ისეთი ნათელი დგას, როგორც დღისითა. ნეტავი შენა, რომ განათლებულს ქალაქში იცხოვრებ. სკოლაში ივლი და კაცად გამოხვალ, ოხურით დაუმატა გლეხმა. კაკოს კიდევ გადაურბინა პირის სახეზე შალმაღრუბელმა და თავი გაიქნია. ეტყობოდა, რომ ის სხვა აზრისა იყო და სულაც არ ეთანხმებოდა თავის მოხუც მეურმესა. თბილისში მთაწმინდის მოედნის მარჯვნივ ჩრდილოეთით ასდევს ერთი ვიწრო ქუჩა, რომელსაც ჰქვია ხევის ქუჩა. იმ დროს ამ ქუჩის თავს გამარტოებით ესკუპა პატარა ოროთახიანი სახლი, რომელშიც ცხოვრობდა მოხუცებული ქვრივი დედაკაცი. ვარიანიდან გამოთხოვებული სიყმაწვილის დროსა. იმავე წლის ღუნვებისთვის დამდეგს, რომ ამ სახლში შესულიყავით, ტახტზე ნახავდით ბლოგინში მწოლიარე პატარა ვაჟსა. თითქმის ძვლებად ქცეულსა და იმდენს მისუსტებულსა, რომ მკვდარი გეგონებოდათ. მას თავს ეხუნნენ დაღონებული, სახლის პატრონი დედაკაცი და რამდენიმე მეზობელი ქალი. ეს მომაკვდავი ვაჟი იყო თქვენი ნაცნობი კაკო. რამ ჩააგდო ესე მალე ამ მდგომარეობაში? რისგან იყო ასეთი მძიმე ავადმყოფი? ვერავის ვერ გამოეცდა. მოვლილობას და ნაკლებობას ავადმყოფობა ვერ დაბრალდებოდა. კაკოს სახლის პატრონი იყო მეტად მოსიყვარულე, ადლიანი ადამიანი და შვილსავით ეფერებოდა. ბავშვს არ კლებია ერთი თვის განმავლობაში არც საჭმელი, არც საცმელი, არც ალერსი და არც ფაქსი მოვლა. სკოლაში დაჩაგვრასაც ვერ დაემდურებოდა კაკო. იქაც ყავდა მფარველად უფროსი კლასის პირველი მოწაფე და მის უბრალო წყენა არავის არ შეეძლო. გაციების მიჩნევა სრულიად არ ეტყობოდა. არც რაიმე მო არ უსგავდა ბავშვის ავადმყოფობა. ხოლო სახლის პატრონმა კარგად იცოდა, რომ კაკოს ქალაქში ჩამოსვლის შემდეგ დაიწყო უმიზეზოდ რაღაცა მძიმე დარდი, რომელიც თხითიდღე უძლიერდებოდა. უწინდელი მხიარულება თანდათან გაქრა. მათ დაეკარგა, სიცქვიწის ნატამალიც აღარ ეტყობოდა, წითური ლოყები დაუკუცდა, ჩამოხმა და ბოლოს ლოგინადაც ჩავარდა. სახლის პატრონი ბევრს ეცოდა, ეთქვევინებინა ბავშვს, თუ რის ჯავრი აწუხებდა და რა ხდებოდა ავად, მაგრამ ვერა გახდა რა. შვილო, იქნებ შინაურობაზე დარდობდა იმის განახარ აგრე? კითხა სახლის პატრონმა. კაკომ არაფერი მიუკო. ცალკე ამ სიჩუმემ და ცალკე იმ გარემოებამ, რომ ბევრ სოფლიდან ახლა ჩამოყვანის ბავშვს და იქვე მეზობლად ცხოვრებსა, აინოინშიაც არ მოსდიოდა თავისი სოფლიდანაც სამა, აფიქრებდა სახლის პატრონსა, რომ აქ სხვა საბაბი მუშაობსო. ბევრგვარი შინაური წამალი სცადა. ორჯერ სამჯერ შეალოცვნა იქნებ, თვალნაკრავი იყოსო. რამდენჯერმე ავიდა მთაწმინდის ეკლესიაში, წმინდა სანთელი დაანთო და შეევედრა წმინდა დავით კაკოს განთავისუფლებაზე, მაგრამ ვერაფერმა ვერ გასჭა. ბავშვი თითიდღე სულ უკან უკან მიდიოდა და სიკვდილამდე დიდი მანძილი აღარ ედო. ბოლოს ერთი შორეული მეზობელი მანძილოსანი მოვიდა. ნახა უცნაური პატარა ავადმყოფი, კარგად გასინჯა და უცებ წამოიძახა. უი, გენაცვალეთ, ეს ყმაწვილი სწორედ ხატის მიზეზი არის ავადა.
სახის პატრონმა ნეკზე იკბინა, ისეთ ჭკუაში დავიდა მეზობლის სიტყვა. თანაც ძლიერ გაოცდა, ასეთ მარტივს და ჭეშმარიტს აზრს მე თვითონ აქამდის რატომ ვერ მივხვდიო. უთხრა მეზობელსა, შენ სწორედ მართალს ამბობ, ამ ბავშვს უთუოდ მიზეზი აქვს, მაგრამ რა ვქნათ, როგორ შევიტყოდ, რომელი ხატი არის მასზე დაუძახოთ, რომელი ხატი არის მასზე გამწყრალი, მაგის შეტყობაც ძნელი არ არის, მიუგო მეზობელმა, ქიტესა ან ბაბალეს დაუძახოთ. თილას დაესხამთ და გამოიცნობთ თილის დასხმასა და მიზეზის გამოცნობაში ჩვენს ქალაქში მას ტოლი აყავს. სახლის პატრონს მოეწონა ეს აზრი და მაშინვე მოიწვია განთქმული თილის დამხმელი. ამანაც არ დააგვიანა. მოვიდა და ხედა ავადმყოფს და კვერი დაუკრა. საწყალი ბავშვი, სწორედ მიზეს მიუგარებიაო. ღვთისა და წმინდა გიორგის შეწევით ახლავე შევიტყობ, რომელი ხატია წყრომი და რომელს უნდა შევავედროთ ბავშვი, რომ განთავისუფლდეს სენისგან. ბაბალე მოითხოვა ბამბა, ჯამი, წყალი და წინგის ჩხირები. ბამბისაგან გააკეთა სამი ფრთხილა და წინგის ჩხირებს გარს შემოაღვია. ჯამი ნახევრად მოყარა წყლითა და ზედ გადასდა გარდიგარდმო სამივე ფრთხილა. შემდეგ ჯამი ზემოდან დააფარა საკე. პირქვე მოქცეული და მაგიდაზე დადგა. პირველი ფრთხილა იყო მარიანის ღვთისმშობლის სახელობაზე, მეორე გორიჯვრის წმინდა გიორგისა და მესამე გერის წმინდა გიორგის სახელობაზე. ქალები სიჩუმეს მიეცნენ და უცნობდნენ, თუ რომელი ხატი იჩენდა თავსა. გავიდა 15-იო და წამი. ბაბალემ ახადა სარკე ჯამსა და პირველი ფრთხილა გამოხსნილი დახვდა და წყალში ჩაშობილი. აი მენაცვალე მარიანის ღვთისმშობელსა, იმისი მიზეზი ჰქონია ამ ბავშვსა. წარმოსთქვა ბაბალემ და პირჯვარი გამოისახა. ჭირი მოჭამე იმის სახელსაც, თქვა სახლის პატრონმა, უთუო წამოსვლის დროს სალოცავად არ მივიდა ეკლესიაში, არ შეევედა ღვთისმშობელსა და ამის გამო გაუწყრა ხატი, დაუმატა მან. ამის შემდეგ სწრაფად მოიტანა წმინდა სანთელი, დააკრაზე დაბაზიანი და გადასცო საწირავად. ოღონდ კი მოწყალე თვალით გადმოგხვდეს და მომირჩინეს ჩემი კაკოტა, ხვალე მონახა ვარიანას ურებზა, დაუსვამზე და სალოცავად გავზა მივარიანში, დააბოლოვა სახლის პატრონმა. საოცარი სასწაულებრივი მოქმედება იქონია ბავშვი ამ უკანასკნელმა სიტყვებმა. ვარიანში გავგზავნიო, როგორც უეცრად დამოუვარნელი ქარიშხალი მიფანტა მოფანტავს ხოლმე შავ სხრუბელსა და ცაზე კაშკაშს დააწყებინებს ბრწყინვალე მზესა. ისე ამ სიტყვებმა მთლა და უცებ გადაუყარა გულიდან ავადმყოფს ბავშვს საშინელი ჯავრი, რომელიც მას მადლოჯუნასავით აწყო და უმობლად ჰკავდა. ნაცვლად ამ ჯავრისა, ბავშვის გულში დაიბადა და აენთო უძლიერესი სიხარული. მოშავბედებული პირის სახე გაუნათდა. ოდნა მოძრავმა გულმა ღონურა დაუწყო ცემა. მისუსტებულმა მაჯამ ძალა მოიცა. გაცილებულ სარღობში სამოსით დაუტრიალდა. გაფიქრებულს პირის სახის წითური ფერი დაეტყო. ერთი სიტყვით უძლური მოღონიერდა, მომოკვტავი მაწუწყდა და ეს საოცარი ცვლილება მოხდა ისე სწრაფად, რომ 1 საათი არ გასულიყო ჯერეთ სანატრელი სიტყვების გაგონების შემდეგ, რომ ბავშვმა წამოიწია ლოგინიდან და თავის სახლის პატრონს უთხრა: შიან დედი, საჭმელი მაშინ მიუტანეს და ავადმყოფი მადიანად მიატყა. შემდეგ ისე ლოგინს ჩაწოდა საბანი თავზე და წაიხურა, რომ უფრო დაუბრკოლებლივ მისცემოდა კპილს ოცნებებსა. რაზეც ოცნებობდა ბავშვი, კაკო ოცნებობდა იმაზე, რომ ხვალზე განშორდებოდა უცხოსა გულქვას და წყელს ქალაქზე ჩაჯდება ვარიანეს ურემში, ავა თავის საყვარელ სოფელში, ყალზე ჩამოეკონწიალება სანატრელს დედასა, მიესალმება და მოეხოვა საყვარელს მამას, დებსა და ძმებსა და მოექცევა მათ ჩუა, ვინც სული და გულით უყვარს და ვისაც ხურვალედ უყარან. ქალაქის ვიწრო და მტვრიან ქუჩების მაგივრად ფიქრობდა ბავშვი: მე ვიბენ ჩრდილიან ორღობეებში და მწვანით შემოსილს მინდორში, ღურიე მტკვრის წყლის მაგივრად მე ვსვამ ჩვენს ცისა და ანკარას, ავი წმინდა წყაროს და კინტოების საზღარი ბაიათების ნაცვლად მე მოვისმენ მხიარულსა და მშვენიერს სუფრულ სიმღერასა, გუთნურს ორევალსა და ურმულსა. ფურნის მჟავე პურის მაგივრად ჭამფლონეში დაბრაწულ პურსა, ქალაქის მყრალი და მტვრიანი ჰაერის ნაცვლად ვის უთქავ წმინდა ჰაერსა, ისმენ წყლების ჩხრიალსა და შხურულსა, ფრინველების მხიარულ ჟივილ ხილსა და გალობასა. სახლობის ნახვის შემდეგ ყველაზე მომეტებულად ახარებდა ბავშვს თველი, რომელიც მაშინ მოახლოებულიყო. კაკო ცხადად იდგნენ და თვალწინ მთელის ოჯახის წასვლას ვენახში, ახლად დაწნული კალათებით, დანებით, შემწვარი გოჭებით, გამკიცული პურებით, ნაზუქებით და სხვა გემრიელი ხორაგეულობით. აი, ის მთელ სახლობასთან ერთად მიესია ვაზებსა. სწრაფად კალანჩხაში კალანჩხა გაევსო, მიიტანა და ჩაყარა
ყუძენ დიდ გოდორში. დიდი გოდორიც მალე მოიყარა პირამდის მოჯამაგი და სახლიდა და მაინც მიიტანა და ჩასვალა გარეცხილს და მოკრიალებულ საწნახელში. ბავშვი თავისი ოცნებით ჭრიდა მრავალ აკიდოს, აბამდა ერთმანეთზე, აკეთებდა ჯაგნებსა და კიდებდა დიდ ვაშლის ტოტებზე, რომელიც შუავენახში იდგა. ტკიპეს ერთი დღე, მეორე დღე, მესამე დღე და ბოლოს გაათავეს გამაზრდილი ვენახი. საწნახელი მწვა დაივსო ყურბნი და თეთრითა და შავითა. ბოლოს ფეხები დაიბანეს მამაკაცებმა, შესხდნენ ყურძენზე და ხიარული ხტუმით და სიმღერით დაუწყეს წუბა. ბალოცულმა ტკიპებმა იკუხა, გამოვარდა მილიდან და დაიწყდნენ ოცკოკიანს თაღარში, ანუ ჭურში. კაკო მამალ უშვერს ჯამს კბილზე ავსებს და სვამს გაუმაცხარ. ამგვარ მაოცნებამ ნაფიქრება ისეთ ახტაცების მორევში ჩააგდო ბავშვი, რომ წამ დაუწუნ სიხარულის კმუტუნი გაქონდა. სახლის პატრონი მომსმენი ამ სიხარულის კმუტუნისა გაოცებიდან იყო გამოსული. ხშირად ისახავდა პიჯვარს და ხვალი დამობდა: დიდებაში მზეძიერების საღვთისმშობელო ბარიანისაო. ბავშვი მეტის მეტ მას სიხარულმა დიდი ხანი არ დააძინა, მხოლოდ შუაღამისას მოუვიდა ძილი, მაგრამ რა ძილი, სასეულ სიამოვნეში სიზმრებითა. ბავშვი სულ მთლად ვარიანში გადაფრინდა, იქ ეხვეოდა თავის ნათესავებს, შეხაროდა არემარეს, დასდებდა ჭრელს პეპლებს, მახეს უკებდა ჩიტებსა, აბრუნებდა ყვახის ბორბლებს ჩახრიალებზე, თევზაობდა პატარა კალათით ფშნებში, ჭრიდა ყურძნის აკიდოებსა, ამბობდა თავის ტოლებში ცანგალა გოგონასა და სხვა სიმღერებსა. ძილშიაც ხშირად გაისმოდა კაკოს უცნაური წკმუტუნი სიხარულისა. სახლის პატრონი მთელი ღამე სულ განაბული უგდებდა ყურს ბავშვის საარაკო ცვლილებას და აჯიზებდა ხატის ძლიერებასა. მეორე დღეს კაკო ქვიან გამოერკვა თავისი სიამოვნეს ძილსა. პირველად რო თვალი გაახილა, ჯერ ვერ გაიგო სად იყო. თავისი თავი ვარიანტში ეგონა, თუმცა კარგა შეიგნო, რომ ის თბილისშია და არა თავის სოფელში. ერთი ხმა რა მოიოხრა და ისეთი ტანჯვა დაეტყო პირის სახლზე, თითქოს სამოთხიდან ჯოჯოხეთში ჩავარდაო. მაგრამ მალე მოაგონდა გუშინდელი დაპირება სახლის პატრონისა ვარიანტში გაგზავნაზე. გულიდან კვალ გადაეყარა სამშობლოს ჯავრი და სიხარული ისე დაუბრუნდა. მოითხოვა საჭმელი ლოგიკი, ისაუზმა, მერმე ტანს ჩაიცვა თვითონვე, მარდა წამოდგალობინიდან და სახლის პატრონს ხიარულად უთხრა: დედი, აი მზად ვარ ვარიანში წასასვლელად, ამდროულად მოვიყარე დედაკაცზე, ჯერად არ მინახავ და არ მგონია ასეთი საოცარი სასწაულმოქმედება, ასეთი სიძლიერე ხატისა, ამბობდა სახლის პატრონი და თან უმატებდა: დიდებაში მზეძლიერებას ღვთისმშობელო ვარიანისაო, რას მოვიგონებდი მოგონებდი მაშინ თუ შემდეგში, როცა სწავლა გამიტკიდებოდა, მე ვარიანზე მეტად შემიყვარდებოდა თბილისი, როგორც კერა სწავლისა განათლებისა. რას მოგონებდი მეთქი, ვამბობი, იმიტომ რომ ეს პატარა კაკო მიყავნე და ეს ამბავი მოგონებაა სიყმაწვილის, დროის შემთხვევისა და სხვა არაფერი. მადლობა ყურადღებისთვის.